მოგესალმებით. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ დღეს გვესაუბრა, პრინციპში სპონტანურად დაიბადა ეს იდეა უილიამ შექსპირის შესახებ და მისი პიესების შესახებ, ალბათ მისი მთავარი პიესის შესახებ, თუმცა შეიძლება ბევრი შეგვიკამათოს, რამდენად ის არის მთავარი პიესა შექსპირის შემოქმედებაში, გულისხმობ ჰამლეტს. მაგრამ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი პიესაა იმ კუთხით, რომ გარდა იმისა, რომ თვითონ უშუალოდ არის საოცარი ტექსტი, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, შექსპირის შემდგომ ლიტერატურაზე და საერთოდ შეცვალა პარადიგმა პერსონაჟისა. და თუ როგორი პერსონაჟია ჰამლეტი, ალბათ ჩვენ ვისაუბრებთ თქვენთან ერთად. და თვითონ ჰამლეტიც, შექსპირის ჰამლეტიც ბუნებრივია რეფლექსირებს ალბათ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან ლიტერატურულ ტექსტს, დრამატულ ტექსტს, ტრაგედიებს, რომელიც წინ უძღოდნენ ჰამლეტს. ანუ ჰამლეტი ცარიელი ადგილიდან არ დაბადებულა, შექსპირის გენიამ მას შეზინა უსრულილად სრული უნიკალურობა, მაგრამ ჰამლეტს ყავს თავისი ერთგვარი პროტოტიპები, ამ ტექსტს აქვს თავისი წინამორბედი, მოგეხსენებათ საერთოდ შექსპირი, რომელიც იყო პრაქტიკოსი დრამატურგი, პრაქტიკოსი თეატრალი, ის სწორედ ისეთ თემებზე ცდილობდა პიესების წერას, რომელიც ძალიან საინტერესო იქნებოდა მაყურებლისათვის. და არსებობს ჰამლეტები, შექსპირის პერიოდშივე დაწერილი ჰამლეტები, თქვა ჯეიმსის მეფობის დროს თუ ელისაბედის მეფობის დროს დაწერილი, ისევე როგორც ბევრი მეფელირი არსებობს, ისევე როგორც არსებობს ასევე რომეო და ჯულიეტა და სხვა, მაგრამ შექსპირისეული ვერსიები არის ყველაზე უნიკალური. თუმცა შექსპირი როგორც ას უყურებდა, რომ აი ეს ხალხში არის ძალიან წარმატებული ეს სიუჟეტი, თქვა უფლისწულისა, რომელიც ყველას გიჟი გონია და არ ვიცით ისაა გიჟი თუ სამყარო გაგიჟდა, და ასე ვთქვათ, მისი რაციონალიზმია ირაციონალური ამ სამყაროში თუ პირიქით, შექსპირისეული ვერსია აღმოჩნდა ყველაზე ჰეგემონური. თუმცა ბუნებრივია, მას უფრო დიდი წინაპრები წყავს ამ ტექსტს. ჯერთი შექსპირისთვის მნიშვნელოვანი იყო ისიც, რომ თქვენ მოგხსენებათ, იქ სადაც იმართებოდა შექსპირის პიესების წარდგენა, სადაც ხდებოდა და სადაც დღესაც ხდება რეკონსტრუირებულ ადგილას, რომელიც რაღაცნაირად გავს ალბათ შექსპირის დროინდელ გლობუსის თეატრს, ესეთ მრგვალ თეატრს, ეს არის ღიაცის ქვეშ, ეს თეატრი უმეტესი ნაწილი მაყურებლისა არის ღიაცის ქვეშ და დგას. ამიტომ ბევრი შექსპიროლოგი თვლის, რომ შექსპირისეული ეს ექსპრესიულობა, სიუჟეტის აი ასეთი ცვალებადობა, ეს უნიკალური დახვავება ფანტაზიისა და ამბებისა და შტაბეშტილებებისა იმითაც იყო გამოწეული, რომ პრაქტიკული თვასა ისით ფეხზე მდგომ ადამიანს არ უნდა მოეწყინა. იმიტომ რომ როგორი არის, რაც 2 საათი, 3 საათი ფეხზე დგახარ, შენ უნდა დაგიჭიროს დრამატურგმა თავისი ამბით, შენ უნდა იყო მაქსიმალურად კონცენტრირებული მის ტექსტზე, სიუჟეტზე და აი ამ პერიპეტიებზე, რომელიც შენ თვალწინ თამაშდება. არ მინდა თქვა ეს სიტყვა, მაგრამ პრინციპში ეს სიტყვა ძალიან მნიშვნელოვანია. აი დრამატურგიულ ინტრიგაზე უნდა იყოს ორიენტირებული და მუდმივად შენი ინტერესი ფსიქიკური კუთხითაც და ემოციური კუთხითაც შენ ერთი სიტყვით ამ პროცესში უნდა იყოს ჩართული. ამიტომ შექსპირის პიესების სკერისას, როგორც ჩანს, ყველაზე ნაკლებად დუნდებოდა მაყურებელი. ხო, როგორც ნახე აწყაროებში, ჯეიმს პირველს ყოველთვის ეძინებოდა და მისი ესეთი პიესა მაკბეტი სპეციალურად ყველაზე მოკლეა, ანუ მის სასიამოვნებო დრო დაწერა გათვალიერებით. კი. ეგეც საკამათო თემა, ანუ მაკბეტი ვის სასიამოვნო დაწერა და ასე შემდეგ. თუმცა ხა დღეს უფრო მემგონი ყურადღება ჰამლეტზე უნდა გავამახვილოთ. როგორც გნებავთ, რომელზეც პიესაზეც გინდათ, იმაზე ვილაპარაკოთ. თუ გიდათ თქვენ ჰამლეტზე, თქვენ მაკბეტზე. ეგრეც საინტერესო იქნება. შექსპირს თვითონ მაკბეტი რახან ახსენეთ? მაკბეტის ყველა პიესას მოგეხსენებათ, რამდენადაც თქვენ ლიტერატურაში გათვითცნობიერებული ადამიანები ზანდებით, ყველა პიესას, რაც არ უნდა უნივერსალური იყოს ეს პიესა და ლიტერატურული ტექსტი, ყოველი ტექსტი ლიტერატურული გამოხატავს თავის ეპოქას და თავის ეპოქის კონტექსტს, ის დროს რეფლექსირებს ესა თუ ის ტექსტი. მათ შორის შექსპირის
ტექსტებიც. Თქვა მაკბეთს ძალიან ისეთი კონკრეტული კონტექსტი აქვს, ხო არიცით ამ კონტექსტის შესახებ რა არის? Ხო, არა, თქვა ჯეიმს რატო შეიძლებოდა რომ ჯეიმსი და ჯეიმს პირველი და ჯეიმს მე-6, იმიტომ რომ ერთ-ერთი გიბე მეფია, შოტლანდიელებისთვის მე-6ია და ინგლისელებისთვის პირველი. რატომ შეიძლებოდა რომ შექსპირს ეფიქრა რომ აი ამ კაცს ახლა ამი ძალიან დავაინტერესებ ამ პიესას, ეს ხო არის? ბანკოზე ალაპარაკი ხო? ანუ ისტორიული წინაპარი რო ყავდა ჯეიმს. ესეც და კიდევ არის, კიდე კომპონენტებია ძანსა თუ არიცით, შეგახსენებთ რომ თვითონ ჯეიმს პირველი, რომელზედაც არის ვერსია, რომ ის იყო ძალიან კაი პოეტი თვითონ. ახლა ჩვენ არ გვიგურს პოეტი მეფეები, მაგრამ ინგლისშიც არიან პოეტი მეფეები, მათ შორის ჯეიმს პირველი, მარიამ სტიუარტის შვილი, ჯეიმს პირველი არის მარიამ სტიუარტის შვილი, მოგახსენებათ, რომელიც ელიზაბეთი. ხო, ელიზაბეთმა ბოლო-ბოლო გადაწყვიტა რომ მისთვის თავი მოეკვეთათ. და აი ჯეიმს პირველი წერდა ლექსებს და ამბობენ რომ ბევრსაც შურდა პროფესიონალ პოეტს ჯეიმს პირველისა, იმიტომ რომ მას თვლიდნენ ცოტა ქედმაღალ სნობ პოეტ მეფედ. და მათ შორის ჯეიმს პირველს აქვს ერთი ასე ძალიან პოპულარული წიგნი დაწერილი, რომელზედაც ამბობენ რომ ბატონო? ჯადოქრებზე. ხო, აი კუდიანოლოგია. ხო. დემონოლოგია, ასეთი წიგნის ავტორი არის ჯეიმსი. და ჯეიმსი იმიტომაც გაამეფა ელიზაბეთმა, რომელიღაც ამ წყაროების თანახმად, რომ ანუ მაშინ იმ ქვეყნიურ სამყაროზე რწმენა ხო ესეთი იყო ძალიან აქტუალური და თითქოს 60-ისკენ გაიკაფა გზად, ანუ ვალი მოიხადა მისი დედის წინაშე, რომლის მკვლელობაშიც ანუ ელიზაბეთმა მოუხადა ასე ვთქვათ. დიახ, მარიამს. Ну, ეს ართულია, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ელიზაბეთს სამმავალი არ ყავდა და შოტლანდიისა და ინგლისის გაერთიანება მხოლოდ მისტიკური სურვილების გამო დედოფლის არ მოხდებოდა. ანუ პოლიტიკურადაც იყო ძალიან მნიშვნელოვანი. მე მკვიდრი არ ყავდა და შემდეგ უკვე ჯეიმს პირველმა რაღაცნაირად თავისი ეს პოლიტიკური აქტია პრინციპში, როდესაც ვესტმინსტერის სააბატოში მარიამ სტიუარტი და ელიზაბეთი პრაქტიკულად ერთ-ერთი გვერდიგვერდ არიან დაგრძალულები, ანუ რაღაცნაირად თუ შეიძლება ასე ისტორიული შერიგება მოხდა მათი, თუმცა ისინი სრულად შეურიგებელი მტრები იყვნენ ერთმანეთისათვის. მე ხო ვიცით როგორ არის, რაც მეფეს მოწონს და რაც მეფეს უყვარს, ეს ძალიან მუდური ხდება. დიახ, თან შეუცვლია კიდევაც, ანუ ბანკო რეალურ მაკბეთს დაეხმარა მკვლელობაში და აქ რახან ესე იგი ჯეიმს პირველის წინაპარი იყო, იმისაც რომ ჯეიმსის ეს სიამოვნებინა შეცვალა და პირიქით პოზიტიურ პერსონაჟად ყავს გამოყვანილი. ხო, შეიძლება ესეთ ვერსიაც. თუმცა ანუ არა მარტო ის რომ მეფის ინტერესში რაც შედიოდა ხალხსაც უკვე ის მოწონდა, აქვე ისტორიული პერიოდის გასათვალისწინებელია იქიდან გამომდინარე რომ აქ ანუ რწმენა ხალხში ასე თქვა შერყეული იყო, იქიდან გამომდინარე რომ ეს რწმენა იყო იმის ხელში, ვინც ხელისუფლების სათავეში იდგა და ამის გამო რადგანაც აქ ვერ პოულობდნენ ხსნას, უკვე დაიწყეს უფრო ეშმაკეს ხერხებით ანუ გამოსავლის მოძიება და აქედან გამომდინარე შეიძლება შექსპირის ნაწარმოებებში ეს აჩრდილების არსებობა აიხსნას ჩემი აზრით. შეიძლება. მინდა აღნიშნო რომ ანუ მაკბეთსა და ჰამლეტში აქტუალური აჩრდილების თემა და თავიდანვე აღნიშნულია ჰამლეტში რომ ჰამლეტი ვიტენბერგში სწავლობდა ხოლმე როგორც ვიცით მე-16 საუკუნეში აქ რეფორმ ანუ გავრცელებული იყო ლუთერანული ფილოსოფია, ამის მიხედვით გასაწმენდელი არ არსებობდა და ჩემი აზრით აჩრდილიც შეუძლებელია რომ 60-დან იყოს. ანუ ეს ჯოჯოხეთიდან არის აჩრდილი, როგორც ასე შეგვიძლია განვიხილოთ. და ცნებას წარმოადგენს ერთგვარი, ანუ აცდუნებს ამლეთს შურისძიებისკენ მოუწოდებს მას. ანუ ეს აჩრდილის თემას განაგრძობ, ანუ ცნებას ცნებისკენ მოვიწგებს და მოკეთეში მაკისეული და ასე შემდეგ, ამაზე შეიძლება მიგონი ცოტა არასწორი, იქიდან გამომდინარე რომ აჩრდილი როგორც ასე თითქმის ყველა, ანუ ყველა შექსპირის ტრაგედიაში არის რაღაცა ფრჩალებში რო ვთქვათ ბოროტოლში გამოყვანილი და დადებითი აჩრდილი არ არსებობს, იმიტომ რომ რაღაც ეს მისტიციზმია და თითქოს ყველა ტრაგედიაში აქ წარმოსახვის ნაყოფად აქვს გამოყვანილი და როგორცაც თითქოს ჰამლეტის მაგალითი რო განვიხილოთ, რომ თვითონ მამამისის აჩრდილი საბოლოო ჯამში, ნუ ის იბრძოდა იმისთვის რომ მამამისის სიმართლე დაეცვა, მაგრამ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა რომ მან სულის აქციისკენ მიწგა, ნუ ისიც უარყოფით პერსონაჟად წარმოჩენი და ასე რომ ვთქვათ აჩრდილი უარყოფით პერსონაჟია ყველგან, ასე რომ ეს დადებითი და უარყოფით შემშელობა მგონი არ იქნება სწორი. ხო, შეიძლება. თვითონ არსებობს ეს ლეგენდა ხო გახსოვთ, რომ
შექსპირი არც თუ ისე ნიჭიერი მსახიობი იყო და თვითონ თამაშობდა ჰამლეტის მამის აჩრდილის როლს. მცირე ტექსტი უნდა ქონოდა. თუმცა, თქვათ, ერთი არის ამის, აი თქვენ ძალიან ესეთი საინტერესო კუთხე შემოგთავაზეთ, თქვათ, ამ სიტუაციის რელიგიური ასპექტით ახსნა და მაგრამ მე როგორც მოგახსენეთ, თვითონ ჰამლეტის სედელეც იშვა ჰამლეტი შექსპირისეული. აი ორი სიტყვით რომ მცირე ასე ვთქვათ ინტერმედიასავით გამოვიყენო ახლა ესა შექსპირის, ანუ ბევრ ლიტერატურულ ტექსტს აქვს ინტერტექსტი. ანუ ტექსტის მიღმა არსებული ტექსტი. ტექსტი რომელიც საზრდოობს სხვა ტექსტიდან. შექსპირიც ვიმეორებ არ არის გამონაკლისი და ჰამლეტის ერთ-ერთი მთავარი ინტერტექსტი ძალიან შორეული პრინციპში ასოციატიური ეს გახლავთ შექსპირამდე თითქმის 20 საუკუნით ადრე დაწერილი ტექსტი. ეს არის ესქილეს ორესტეა. ეს არის ანტიკური დრამატურგია. ჩვენ წეთაღრიცხვამდე 5 საუკუნით ადრე შექმნილი პიესები. 25 საუკუნის წინ შექმნილი პიესები, ანუ დიდი ტრაგიკოსების მიერ დაწერილი ვერსიები ანტიკური თემებისა, მითებისა, იმამბებისა, რომელიც ყველაზე დიდ მწერალს აქვს მოთხრობილი, კაცობრიობის ერთ-ერთ ყველაზე დიდ მწერალს, ალბათ შეიძლება ყველაზე დიდსაც, რომელსაც კი უარსებია, მით უმეტეს ევროპულ ცივილიზაციაში, ევროპული ცივილიზაციის საწყისში, ეს არის ჰომეროსი, თავის ილიადაში და ოდისეაში. ილიადაში არსებული და ასე ვთქვათ, არსებობს სხვადასხვა გამოსტილებაც, ამბები, რომელიც ილიადას ასაზრდოებს და ანტიკურ ლიტერატურას, მითოლოგიას, სხვა ავტორების ტექსტებსაც გახლავთ სხვადასხვა ადამიანების, ოჯახების და გმირების და ტრაგიკული, ფატალური პერსონაჟების ამბები. მათ შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ამბავი, ერთი წუთით, ეს არის, ეს უნდა წაიკითხოთ, თუ ეს არ გაქვთ წაკითხული, რომ მნიშვნელოვანია ჰამლეტის გაგებისათვის ამ ინტერტექსტთან მიახლოება. ხომ აი ბორხეს აქვს, რა თქმა უნდა, ჩვენ როცა ვიღებთ ციგნს, უნდა წარმოვიდგინოთ როგორც ერთგვარი რენტგენი, რომ ამ ფურცლის უკან, როგორც პერგამენტზე უნდა დავინახოთ სხვა ტექსტები, სხვა ამბები უნდა დავინახოთ, ეპოქები უნდა დავინახოთ, რომელიც ასაზრდოებენ ამ ევოლუციას ტექსტისა. ტექსტისა, რომელიც შეიძლება დაიბადა 25 საუკუნის წინ, უფრო სწორედ კი ის პირველადი იმპულსი, რომლის ინტერპრეტაციასაც უკვე შექსპირი გვაძლევს. ჰამლეტში პირველადი იმპულსი საერთოდ მოდის ჩვენგან 28 საუკუნით ადრე, იმიტომ რომ ჰომეროსი არის ჩვენ წეთაღრიცხვამდე და 8 საუკუნეში. ეხლა რა ამბავი არის? თქვენ გახსოვთ ატრიდების ოჯახი, ძალიან მნიშვნელოვანი, ელექტრა, კლიტემნესტრა, აგამემნონი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, აგამემნონი მიდის, სწორედაც რომ გაერთიანებული ბერძნული ლაშქრით ტროას ომში საბრძოლველად, სადაც მან შური უნდა იძიოს მის გამო, რომელსაც წაგვარა პარისმა მშვენიერი ელენე. და როდესაც ოდისევსი შემდეგ ერთ-ერთი მისი ყველაზე ჭკვიანი და გონებამახვილი გმირი ოდისევსი ბრუნდება სახლში და ვერ ბრუნდება 10 წლის განმავლობაში ტროას ომში ბერძნების გამარჯვების შემდეგ, იმიტომ რომ ოდისეა ეს დიდი პოემა აგვიწერს ამბავს, როგორ ცდილობს ოდისევსი დაბრუნებას ითაკაში თავის სამშობლოში, ის, იმიტომ რომ მასე პოსეიდონია განრისხებული, ის ჩადის ქვესკნელში, როგორც ცოცხალი ადამიანი, ანუ ჰადესში ჩადის ქვესკნელში და ის ადამიანები, რომელიც მას გონია რომ ცოცხალია, ვინედგან 10 წლის წინ, 10 წელი გაგრძელდა ტროას ომი და ვიმეორებ მისი დაბრუნება 10 წელიწადს გრძელდება, ის ხედავს აგამემნონის აჩრდილს. აგამემნონის აჩრდილს, მეფის აჩრდილს, რომელიც ოდისევს უყვება. მე ჩამოვედი, მე დაუბრუნდი ჩემს სამშობლოში, როგორც გამარჯვებული მეფე და კლიტემნესტრამ, ჩემმა ცოლმა და მისმა საყვარელმა ეგისთოსმა მე მომკლეს. შური იძიეს, ამას თავისი მიზეზი აქვს ძალიან დიდი, შური იძიეს. და ამის შემდეგ იქ მთელი ამბებია, კლიტემნესტრასა და აგამემნონს ყავთ შვილები, ცოცხლად დარჩენილი შვილები არიან და მთავარი შვილები, მთავარი ელექტრა და ორესტესი პატარა ბიჭი ბრუნდება, რომელსაც ასაზრდოებს მკვდარი მამა, შურიზიების იდეით მუხტავს, ორესტესი ბრუნდება და ორესტესი შურს იძიებს მამის მკვლელ დედა კლიტემნესტრაზე. ანუ ორესტესის სქემა,
მკვდარი აგამემნონის სქემა, აჩრდილის, მკვდარი დიდი მეფე აჩრდილი, რომელიც ელანდება ჯერ ოდისევს და შემდეგ ჰალუცინაციებისა თუ სხვა თუ სხვა ევრიპიდე სხვადასხვა ვერსიებს გვაძლევს უკვე აქ და ასევე სოფოკლეს და ასევე ცხადია ესქილედან მოდის ეს ძირითადი ეს ვთქვათ უკვე დრამატურგიული იმპულსი ეს სქემა ორესტესი რომელსაც მამას თხოვს სურიზიებას მკვდარი მამა მეფე აგამემნონი და კლიტემნესტრა ხო შეგვიძლია ჩვენ ორეულები ვიპოვოთ მათი ჰამლეტში ვინ არიან აბა ეს სამი ორეული ჰამლეტში ჰამლეტის მამა ეს ვინც მას მკვლობა მოსთხოვა ანუ უბიცგან მკვლელობისკენ შურისტებისკენ მოკლედ და ზოგადად ამ თემას ანტიკურობას რადგან შევეხეთ მინდა რომ უბრალოდ ერთ პატარა გადახვევა გავაკეთო ეს სოფოკლე და ეს ოიდიპოსი ეს ოიდიპოსი მე ვთვლი ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით ჰამლეტში ოიდიპოსი თებეს ციკლია თებეს ციკლი არის მაგრამ შემთხვევაში ოიდიპოსის კომპლექსზე მაქვს ლაპარაკი რომელიც რომელსაც ხვდებით ჩემი აზრით ხვდებით ჰამლეტთან მიმართებაში და რადგან ჰამლეტი საუბრობთ და ნუ ანტიკურობასაც შევეხეთ ამიტომ ახსენე. აა ზუსტად ეს იყო ჩემი აზრით, შექსპირს ნუ აქეთ იგი ანტიკურობიდან ამოდის ამ შემთხვევაში, როდესაც გვიხატავს ჩემი თვალით დანახულ შექსპირს, რა თქმა უნდა, რომელსაც აწყობს ოიდიპოსის კომპლექსი. აა ნუ ჩემი მეგობრები ნუ არ მეთანხმებია ხოლმე ხშირად ამაზე, თუმცა ჩემ თვალით დანახული ჰამლეტი ესია. თუმცა თუ ფროიდს დაუჯერებთ, მოკლედ და ის გვიმტკიცებს, რომ ოიდიპოსის კომპლექსი ყველა მამაკაცს აქვს რაღაც გარკვეულ ასაკში გამოვლილი, ყველა მამაკაცი გამოდის გადის ამ ეტაპს, შეუძლებელია ჰამლეტსაც არ ქონოდა, თუმცა ჩემი აზრით ჰამლეტს უკვე დიდ ასაკშიც ჰქონდა ეს კომპლექსი, რამაც შემდეგ უკვე მოკლედ ციკვდილისკენ უბიცგა. მე მამის ჩანაცვლება ხო? დიახ. ნუ გასაგებია. ანუ მეც ვეთანხმები მარიამს რაღაც კუთხით და ვფიქრობ რომ ანუ მთავარი პრობლემა რის გამოც პირადად მე მიმაჩნია რომ ეს აჩრდილი ჰალუცინაცია მხოლოდ ჰამლეტის ეს არის რა გქვია მიმაჩნია იმ კუთხით რომ ბუდიში აი ჩანართის სახით კითხავთ იმიტომ რეჟისორებს უეკითხები ხოლმე მეც ჰამლეტის ჰალუცინაცია მე მიმაჩნია რომ მაგრამ ფრანჩესკო და ბერნარდო ცხედავენ მას პირველ სცენაში ანუ ისინი ხედავ ამ მსგავსებენ თითქო ანუ მხოლოდ ჰამლეტს მხოლოდ ჰამლეტი ელაპარაკება აი ეს არის ყველაზე საშინელი ენიგმა თუ კი ეს არის ჰამლეტის სიგიჟის პროდუქტი ესე იგი ჩვენ შეგვიძლია მარტივად ავხსნათ ჰამლეტი გაგიჟდა და ის ხედავს ჰალუცინაციას შეიძლება რაღაც მაგრამ თუ კი ფრანჩესკო და ბერნარდოს ხედავენ რომელთაც არ აკავშირებთ არანაირი კომპლექსები ჰამლეტის მამასთან машин ეს არ არის ჰამლეტის ალუცინაცია. ანუ მიმაჩნია თლიანად ჰამლეტს თვითონ უნდა ეს სიტუაცია, ანუ თავიდან ბოლომდე რომ ესე იყოს და ძალიან საინტერესოა, აი ეს ცოტა ძველი ინგლისურით არის, მაგრამ ჰორაციოს ეუბნება ესეც სიტყვებს, რომ my father missing I see my father in my mind mind's eye. ანუ გონების თვალით ვნახეო, ანუ ჩემი აზრით აქ რაღაც მინიშნება დევს იმასთან მიმართებით, რომ ეს ჰამლეტს უნდა რომ ყველაფერი ესე იყოს, იმიტომ რომ თავარ პრობლემად მიაჩნია ის რომ ვერ აიტანა დედის ურთიერთობა კლაუდიუსთან და თან მნიშვნელოვანია ის ფაქტის რომ აჩრდილი და ჰამლეტის ინტერესები არის ყველანაირად ერთნაირი ანუ დედასთან მიმართებაში სხვათაშორის ოფელიასთან როცა ოთახში შედის ჰამლეტი პირველი ოფელიას რეაქცია არის ის რომ აი აჩრდილივით ფერმკრთალი ხარო აი ჩემი აზრით რაღაც მინიშნებებს იძლევა თვითონ ავტორი ანუ ეგ ფაქტორი მაკბეთშიც არის რომ მაკბეთი ცხედავს ხო მოჩვენებებს მაგრამ მასაც ყავს მოწმე ასე ვთქვათ ხო ბანკო ანუ ორივეგან გამოყვანილი არის რომელიც ანუ პირველად შეესწრო როგორც ჰორაციო და ბერნარდო და შემდეგ კრებიან ანუ შექსპირმა რაღაცნაირად გამოიყვანა ორივენი მოწმეებად დაუყანა ასე ვთქვათ რომ თითქოს დამაჯერებლობისთვის მეტი არაფრისთვის მას შემდეგ ხო ვერც ბანკო ხედავს ამ მოჩვენებებს და ვერც ჰამლეტის მეგობრები ვერ ხედავენ ამ მოჩვენებებს ჰერტუნდაც ვერ ხედავს. ვერავინ ვერ ხედავს, რა ვიცი, მე არ მახსოვს, რომ წიგში ეგ იყოს, მხოლოდ თავდაპირველად დასაწყისშია. კი, დასაწყისში არის იქაც და იქაც. ეს არის ხო დიდი კითხვის ნიშანი. ალბათ, ნუ რა ვიცი, შექსპირმა რაღაც ინტრიგის სახით შემოიტანა თუ შემოაგდო, რომ უფრო რეალობასთან ახლოს მიეყვანა და ალბათ მაყურებელი უფრო დაეჯერებინა, რომ ეს რაღაც მისტიციზმი ჩაერთო ამ კუთხით. კიდევ ერთ რაღაცას დავამატებ, ანუ შესაძლებელია, რომ პასუხისგებლობა გადავიდა, ანუ გმირებიდან ამ მოჩვენებებისკენ და აჩრდილებისკენ. შეიძლება ამ ასპექტიდან კი შევხედოთ ამას. ანუ რომ მოჩვენებები არიან? ხო, ანუ მოჩვენებებს დააკისრა პასუხისგებლობა და ანუ მათ თითქოს ისინი აგებენ პასუხს. ჰამლეტში.
შესაძლოა განვიხილოთ, ანუ მე პირადად მიმაჩნია, რომ ეს აჩრდილი თვითონ ჰამლეტმა, იმიტომ გამოიყენა, რომ მას იმდენად სურდა ეს შურისძიება მეფის მიმართ, რომ ანუ დაშჭირდა და გამოიგონა ეს აჩრდილი და ის გაიგო აჩრდილისგან, ის გაგებაც სურდა მას. ანუ აჩრდილი მას უბიძგებს. ხო, შეიძლება მისი პროექცია, ხო. კი. ზოგადად რო ანუ თქვენი აზრი თქვენ რას ფიქრობთ, რა დატვირთვა აქვს ზოგადად ჰამლეტისთვის აჩრდილებს? ან ზოგადად დატვირთვა აქვს? ანუ რა როლს თამაშობს ყველა ის ეს ხო? ბოდიში, ჰორაციოს და ბერნარდოს ხوار შეიძლება აჩრდილი მართლა ყოფილიყო, მაგრამ სახელი მიანიჭა ჰამლეტ მამაჩრდილს. ეს მამაჩემის არისო და მას დაუკავშირა. იმით რომ უშუალებელი მონოლოგი აქვს უკვება აჩრდილი თავისი გასაგები, მაგრამ ხო, მაგრამ აჩრდილი თვითონ გამოეცნაურა თავისი სივი აჩრდილის იყო ეს მომკლა დედაშენმა. კი, მაგრამ იმათმა ხო არ იციან ეს ჰამლეტის мама არის თუ ვინ არის? ნუ ჰამლეტი, ნუ აჩრდილს ხომ ხედავს. ანუ მარტო ანუ მარტო ჰამლეტმა იცის, ასე ვთქვა და თვითონ მიანიჭა ეს. არა, აჩრდილს ხედავენ თუ არ ხედავენ? ვინ არის ეს აჩრდილი არ ვიცით ჯერ, მაგრამ ხედავენ აჩრდილს. ჰამლეტს იმას აჩრდილს ხედავენ. ხო, ნუ მე ეხლა შეიძლება ჰამლეტი ამბობს. ნუ ბუნებრივია, ჰამლეტმა ეს აჩრდილს. ხო, და შეიძლება ჰამლეტმა უბრალოდ თავის სასარგებლოდ გამოიყენა, რისთვისაც უნდა და იმისთვის გამოიყენა. ეს აჩრდილს. მაგრამ აჩრდილს ხედავენ. ანუ რაღაც ირაციონალურ. კი, რა თქმა უნდა. ირაციონალურს ხედავენ. მეტაფიზიკურ რაღაც არსებას. მაგრამ შემდეგ ჰამლეტმა გამოიყენა საკუთარი სურვილები. ესე იგი არ არის მარტო ჰამლეტის სიგიჟის ამბავი ეს. შინაგანი სურვილების იმის თვის გამოიყენა. ჰამლეტის შინაგან სურვილებს როგორ ხედავს ფრანჩესკო და ჰორაციო? ხო და იგენი ვერ ხედავენ, თვითონ ჰამლეტი ხედავს. მაგრამ ხედავენ ვიღაც დაბნეულ სხვა აჩრდილს? გამოიყენა სხვა აჩრდილს. არა. არ შეგვიძლია ესეთ რაღაც რო ვივარაუდოთ, რო დავუშვათ ჰამლეტს ჰქონდა თვითონ ეჭვები იმასთან მიმართებაში, რომ შეიძლებოდა ბიძას მოეკლა мама და აი ამის მერე უკვე თვითონ რო იწფებს, ან რაღაც რო ჭირდება, რაც დაუმტკიცებს, დაუმოწმებს უბრალოდ და მერე აი მთელი ციგი, მთელი ნაწარმოები რო ჩავთვალოთ მის წარმოდგენა და არა მხოლოდ ის რო აი აჩრდილის. შეიძლება ჩვენ ჩავთვალოთ ეს წარმოდგენად ყველაფერი, გააჩნია ჩვენ კონცეფციას, როგორ მიუდგებით ამ ტექსტს, როგორ წარმოვადგენთ. თავისთავად ხადე მე დასაწყისში ვთქვი, რომ ჰამლეტის რაციონალიზმი შეკითხვებს აჩენს. უბრალოდ მისი ირაციონალიზმი, მისი სიგიჟე, რამდენად არის ლეგიტიმურად სიგიჟეა თუ არა იმ სამყაროში, სადაც აი ამ დანიაში, რომელიც საპყრობილია, რომელიც რაღაცა კლაუსტროფობიული სამყაროა, რომელიც პლუს პება კიდეც, ანუ პობადი სახელმწიფოა ესა. და ჰამლეტი არის პირველი, შეიძლება ასე ითქვას, რომ პრინციპში რაღაცნაირად მას უწოდებდნენ რომანტიკულ პერსონაჟსაც, მიუხედავად იმისა, რომ შექსპირის დროს რომანტიზმი ჯერ ძალიან შორს არის. ეგზისტენციალურ ლისტურ პერსონაჟსაც და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ეს არის ძალიან პირველი მნიშვნელოვანი სკეპტიკოსი, ფილოსოფოსი ლიტერატურაში, ხო, მოგეხსენებათ. ანუ იქ სადაც აი მე ვიმეორებ ისე, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და მინდა რომ თქვენ ყურადღება მიაქციოთ ამას. როდესაც ორესტეაზე ვლაპარაკობ, ხო, ესქილეს ტრილოგიაზე, საიდანაც ალბათ იბადება, ხო, ეს სახე. იქ ორესტემ ჰამლეტის ორეულმა ტყუპისცალმა, დიდი ხნით ადრენდელმა, იქ ზუსტად იცის, იმიტომ რომ მის უკან დგას აპოლონი ღმერთი და მან ზუსტად იცის, რომ შური უნდა იძიოს დედაზე, რომელმაც მოუკლა мама, საყვარელთან ერთად. იგივე სქემა, ჰერტრუდა, კლავდიუსი, ჰამლეტის მამის აჩრდილი, ზუსტად გასაგებია ეს. ის არც ფიქრობს, მის უკან ღმერთი დგას, რომელიც ეუბნება, შენ უნდა იძიო შური, იმიტომ რომ აპოლონი მის უფლებებს იცავს, მამრის უფლებებს იცავს, ხო? და იმას თავის მიზეზები აქვს კიდე. ორესტე მას კლავს დედას. აი ჰამლეტი, თქვენ გახსოვთ ესეთივე სცენა ანალოგიური, როდესაც შედის დედასთან კონფლიქტი რო აქვს. და ის ფიქრობს რაღაცნაირად უნდა რომ უფრო და უფრო აგრესიულ, ანუ თავისი აგრესია პრაქტიკული ფორმითაც განახორციელოს დედასის და იქ გახსოვთ რაღაც ეპიზოდში შემოდის კიდეც მამამისის აჩრდილი. და კიდე პლუს, როდესაც ის გადაწყვეტს, ის შედის მახვილით ხელში და ხედავს, რომ კლავდიუსი ლოცულობს. და ლოცვის დროს არ გადაწყვეტს მის მოკლას, იმიტომ რომ ასე დროს ცხონდება. აი აქ ძალიან საინტერესო რაღაცა არის, იცით? აი ერთი ძალიან საინტერესო მკვლევარი ამბობს ესეთ იდეას, რომ ამ ორ რემარკას შორის, რემარკა მოგესწრება დრამატურგიაში პიესაში არის ის, რას ქმედების აღმნიშვნელი მინიშნება, ვთქვათ, რომ მე ვთქვათ, რას აკეთებს, რას ქმედებს პერსონაჟი. აი ესქილესთან არის რემარკა, როდესაც არც დაფიქრდება ორესტე, ისე მოკლავს დედას და ისე მოკლავს ეგისტოს. და ჰამლეტი კი ბუნებრივია, ის არ მოკლავს და ჩდება სკეფსისი. ორი რემარკაა.
და აი ამ ორესტესის თავდაჯერებულობასა და ჰამლეტის სკეპსის შორის ყوامხელა ინტერვალია ეპოქების თვალსაზრისით. ანუ ინტელექტუალურ კულტუროლოგიური თვალსაზრისით ისეთი ევოლუცია გაიგზა, ხო? პერსონაჟმაც და ფსიქოლოგიამაც, რომ ბუნებრივია ეს თავდაჯერებულობა აღარ აქვს ჰამლეტს, როგორც ჰქონდა ორესტეს. სკეპტიკურია, სკეპტიციზმი. რატომ? იმიტომ რომ თქვათ იგივე არისტოტელესეური განსაზღვრა, ხო? თქვი კი ამას მოვიყვანთ ამ თეზის, რომ ესქილე ყובה ნახევარ ღმერთებზე, სოფოკლე ყובה ადამიანებზე, როგორებიც ისინი უნდა იყვნენ იდეალურ შემთხვევაში და ევრიპიდე კი ყובה ადამიანებზე ისე, როგორებიც ისინი არიან. აი შექსპირიც სადღაც ჰიბრიდულია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შექსპირი ყובה უკვე ისეთ ადამიანზე, რომელსაც უკან როგორც მისი თავდაჯერებულობის აღნიშნული ასპექტი, აღარ დგას მის უკან ღმერთი, რომელიც ეუბნება, მე ვიღებ, აი თქვენ რას თქვით, თქვა დაჭრდილზე, ხო, აჭრდილი რომ ჩავანაცვლოთ პასუხისგებლობა, თქვა ღმერთით, ხო, რაღაცა ირაციონალური ძალით ისე უბნება, მე ვარ შენს უკან და გააკეთე ეს. ჰამლეტი მარტოა, მის უკან აღარ დგას. ხო, შესაძლოა მისი ჰალუცინაციაა, რომელიც რაღაცისკენ უბიძგებს, შესაძლოა ის არის რა თქვენ ბრძანეთ, რომ კომპლექსია და სხვა კომპლექსებია, მაგრამ რა არის? ეგზისტენციალური კუთხე. ხო, ხო, ის მარტოა და მარტო ხელა ადამიანი ვერ იღებს გადაწყვეტილებას. სად არის? აი ეს მართებული გადაწყვეტილება, ხო? მარტო. უნდა იცოცხლოს ჰერტრუდამ თუ არა? უნდა იცოცხლოს კლავდიუსმა თუ არა? უნდა იცოცხლოს თუ არა? ღირს სიცოცხლეთ ეს ყოფა თუ არა? ყოფნა არ ყოფნის მონოლოგის პარადიგმა სადაც არის, ხო? და ამ ყველაფერზე გადაწყვეტილებას საბოლოოდ მაინც თვითონ როიღებს და მიდის ქმედებამ და ეს ხوار ნიშნავს იმას თქვენი აზრით რომ ანუ ჰამლეტი მიდის ღმერთამდე ან თვითონ ხდება თავად ღმერთი ამ ნაწარმოებში. აა ეგ თავის თავად. ძართულია, რა ვიცი. იცით თქვენ გამბედაობა ხსენეთ და მის უკან მდგომნი და აქ ანუ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ის რომ ჰამლეტი არის სტუდენტი. ხო, ნუ რეალურად ის იქცევა უფრო დიდივით, რაღაც განწყვეტლებებსაც მათ შორის ის უფრო დიდივით, ნუ ცხოვრობს უფრო დიდივით, მაგრამ არის სტუდენტი. და შეიძლება ეს აქედანაც იყოს გამოწეული, რომ რაღაცა მისი ქმედებები, ნუ ის როცა ამ თავს ასწავლებს, შემდეგ ბრუნდება და შემდეგ ხო ვითარდება ეს მოვლენები. და ეს უბრალოდ მიგვანიშნებს იმაზე, რომ იგი არის სტუდენტი. მართალია მისი ასაკი, ესე ვთქვათ, პირდაპირ ნახსენები არ არის, თუმცა ეს მოქმედება და ეს გაუბედაობა შეიძლება იმითაც აიხსნას, რომ მას რაღაც ისეთი ასაკი არ ქონდა, რომ ვთქვათ, რაღაც გადაწყვეტლებები მარტოს მიიღო. და ანუ ასაკი არ ქონდა, მოკლედ, და გამოცდილება სამაგისო. ხო, ახალგაზრდა ადამიანი, ძალიან ახალგაზრდა. როგორც ორესტე ახალგაზრდები არიან, ემოციურები არიან. უბრალოდ აი ეს თინეიჯერული თავდაჯერებულობა რაც აქვს ორესტეს, აი ესეთი თავდაჯერებულობა არ აქვს ამლეც, იმიტომ რომ ის სკეპტიკოსია, ის უსწრებს თავის ასაკს წინ. იქნებ ეს გაუბედაობა იქიდანაც მოდის, რომ ის ტახტის მემკვიდრეც ხომ არის ამავე დროს და შეიძლება ვიფიქროთ, რომ ანუ უფრო მეტად წინ დახედულად იქცევა, რადგან სხვა პასუხისგებლობასაც გრძნობს, ანუ პასუხისგებლობას ვის წინაშე? ანუ ეს შურისძიება ზოგადად მხოლოდ მამამისის გამოხმარ ხდება. ამას რაღაცა ანუ ის მიზანიც ამოძრავებს, რომ ტახტი ეკუთვნის და იბრძვის ამისთვისაც. ანუ და ალბათ ამიტომ თუმცა მე მგონი დანია მას დიდად აღარ აღელვებს. ამ ფორტინბრასის ფინალური შემოსვლით უკვე ეს გასაგებია, რომ მისთვის ამ საბედისწერო დანაშაულების თუ შეცდომების მოგვარების ვნება აქვს ჰამლეტს, რომ რაღაცა წესრიგი აღადგინოს, რაღაცა ტიპის ქაოს მოუღოს ბოლო, რომელიც მასშია, დანიაშია და ამ ოჯახშია. მაგრამ ანუ საბოლოოდ მაინც ხო ფიქრობს ანუ დანიაზე თავის ტახტზეც თუნდაც, იმიტომ რომ როცა კვდება უკვე ჰორაციოს ეუბნება, რომ მე ვასახელებ ფორტინბრას. კი. ანუ მაინც აქვს გათავისებული თავისი სტატუსი მას და მაინც იცის და ფიქრობს მაინც ხო? დანიის პრინცია. თითქოს პასუხისგებლობა თავის თავზე აიღო და იქის რა ეს ყველაფერი თვითონ მან. რო იხსნა. დაასახელა ანუ მე თქვარი ქაოსისაკენ. ხო თითქოს ტირანი მოაცილა, ხო თქვენ ახობთ. ხო, შეიძლება. სწორედ ეს ვერსია მე მაინც გგონი, არ ვიცი, ესე ჩაიდეს ინტერპრეტაცია, ხა გააჩერე ის სორი, ვთქვათ, რომელიმე ის სორი როგორ გადაწყვეტ შეიძლება, ასე პოლიტიკური ელემენტიც წამოსწიოს წინ ჰამლეტის мотиваციებში. მე მაინც გგონია, რომ უფრო ის ცდილობს აი ამ საბედისწერო ფატალური შეცდომების გააზრებას, ჭეშმარიტს და ხო, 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 შეიძლება ესეც იყოს. ეპოქის გამოძახილიც არის თვითონ მის ქცევაში და ზოგადად პიროვნებაში. კი, კი.
ჩვენ ისიც თქვათ აი ვახსენეთ კიდეც ხო ეგზისტენციალიზმი და ჟან პოლ სარტს აქვს ესეთი პიესა მოგეხსენებათ ბუზები რომელიც ასევე არის რეცეფცია ანუ რაღაცნაირი ადაპტაცია ორესტეას ელექტრას ამბის ესე იგი რაღაცნაირად კავშირშია ჰამლეტთანაც და იქ სწორედ აი თქვენ რასაც ბზანებთ ეს არის ორესტესი პოლიტიკური ამბიციებით არის შეპყრობილი. ის ფიქრობს, ანუ ორეული ჰამლეტის უკოდ სარტრთან, იმიტომ რომ სარტრიც თავის კონტექსტში წერს, თავის ამბავს, თავისი დროის კონტექსტში. ნაციონალური ოკუპაციის პირობებში საფრანგეთის. ანუ ის კიდე სხვანაირ ელემენტს ურთავს პიესაში. ხო, იქ იქაური ორესტესი უკვე პოლიტიკური ამბიციებით არის შეპყრობილი ისეთიც, რომ მას უკვე უნდა რომ სამყაროში პრაქტიკული თვალსაზრისით დაამყაროს პრაქტიკული ესე ვთქვათ პრინციპში უტოპისტური წესრიგი. ჰამლეტს მე მგონი პოლიტიკური წესრიგის დამყარების ამბიცია არა აქვს. მას ვიმეორებ აქ რაღაც ეგზისტენციალური მოუგვარებლობის პრობლემა. თუ რაღაცა აქ არის გაუგებარი ძალიან ჩვენ შორის ადამიანებში. ორესტეს უნდა რომ არა სახალხოდ მოგვარებული იყოს ეს. ხალხმა მოაგვაროს ეს და იქ ელექტრასთან ის ძალიან საინტერესო ამბებს. უშო ეს ორესტეს ბუზებშიც ჩდება იუპიტერი, ზევსი, რომელსაც ფუნქციები უკვე დაკარგული აქვს, ანუ დისფუნქციონალური ღმერთი, ანუ აჩრდილი, ანუ რაღაცა ტრანსცენდენტალური არსება, რომელსაც არანაირი ფუნქცია არ აქვს, მას ვერ ხედავენ. გინდ ილაპარაკოს, გინდ მოვიდეს, გინდ წავიდეს, მას ფუნქცია არ აქვს. მანამდე ისინი ფუნქციონალურები არიან. ჩვენ ცნობიერში თუ პრაქტიკული თვალსაზრისით, მათ ფუნქციები აქვს, მაგრამ ბუზებში არა. ანუ ამას ატო ვამბობ. ყოველა ეპოქაში რაღაცა არის კონკრეტული რაღაცა კონკრეტული რამ, რასაც დრამატურგი მწერალი ამატებს თავისი ეპოქის პრობლემატურობიდან გამომდინარე. ანუ პრობლემატური ფორმატიდან გამომდინარე, თუ შეიძლება ასე ითქვას. მაგრამ ეს შექსპირი რაღაც გონია რომ მაინც უფრო ოჯახს უტრიალებს რაღაცნაირად. ისე რომ კიდევ ერთ რეცეფციას შეგახსენებ თქვენის ნებართვით. ეს არის ტომ სტოპარდის თანამედროვე ძალიან მაგარი დრამატურგის პიესა როზენკრანცი და გილდესტერნი მკვდრები არიან, ესე ქვია ამ პიესას. ტომ სტოპარდს უფრო ფართო მაყურებელი იცნობს, როგორც სცენარის ავტორს ფილმისა შეყვარებული შექსპირი. და ამ დროს, ნუ რასაკვირველია, ის არ არის მხოლოდ სცენარისტი, ის არის ძალიან დიდი დრამატურგი და მას აქვს ესეთი პიესა როზენკრანცი და გილდესტერნი მკვდრები არიან. თქვენ ხო გახსოვთ ეს პერსონაჟები? ხო. აი, რო გააყოლებენ. აი სტოპარც აქვს აღებული სიუჟეტი როზენკრანციდან და გილდესტერნიდან დანახული ჰამლეტი. ანუ ყובה მათ ამბავს. ესე იგი იმათი ამბავი, აი ჩამოვიდა ეს ორი კაცი. ამ პრინციპში ეს რაღაცნაირად ტრაგიკომიკო გროტესკული პიესაა. და როზენკრანცი და გილდესტერნი ჩამოდიან დანიაში, ელსინორში და ისინი რაღაც ამბებს აკვირდებიან და ვერ ხვდებიან. აი ჩვენსავით არიან. რა ხდება? რა აჩრდილებზია ლაპარაკი? ეს ბიჭი გიჟია. ეს კაცი ვინ არის? თქვათ ჰერტრუდა მართლა რაღაცა მორალურად სწორად მოიქცა თუ არ მოიქცა სწორად? ჩვენნაირი ხალხი შემოდიან. და ჩვენ ხვდები და აქაც ინტერტექსტია. როზენკრანცი და შექსპირთან იყენებენ და სტოპარდთან თუ წარმოიდგინეთ სტოპარდის პიესაც თითქმის იმდენ ხანს გრძელდება, რამდენ ხანსაც გრძელდება ჰამლეტი შექსპირის. მაგრამ ის როგორ არის? თქვათ საუბრობენ დიალოგია როზენკრანცისა და გილდესტერნის. და ამ დიალოგის ეს სწორედ აი ეს გაუგებრობაში ჩავარდნილი ადამიანების რომელთაც უნდათ რომ გაერკვნენ რა ხდება ამ ყველაზე უცნაურ და საიდუმლოებებით მოცულ პიესაში ჰამლეტში ამ ამბავში ხო წარმოგიდგენთ ჩვენ რომ იქ ვიყოთ თან ელსინორში და უცოდ მათი დიალოგის ბოლოს შემოვარდება ჰამლეტი და ოფელია ოფელია ტირის დავარდება ძირს და ჰამლეტი დაზახებს მონასტერში მონასტერში ოფელია და გავარდება ანუ ჩვენ ხვდებით რომ შექსპირის პიესაში, რომელიც ინტერტექსტია სტოპარდის პიესისათვის, დასრულდა იმათი საშინელი დიალოგი, კონფლიქტური დიალოგი ჰამლეტისა და ოფელიას. და ესენი კიდევ უფრო იბნევია. ახსენეს მონასტერში ეუბნება, წადიო. მაგრამ ანუ მანდ ანუ ბოლოს იხოცებიან ეგენიც, ხო? ბოლოს იხოცებიან ეგენიც. ჰამლეტის გამო. ამ სტოპარდის პიესაშიც იხოცებიან. ანუ ჰამლეტში არის ხო უბრალოდ არის ანუ ეს რომოვლენ ცნობას მიაწვნიან რომ მკვდრები არიან. დანარჩენი არაფერი არ არის. ხო, მეტი არაფერი. აი, თქვენ სწორად გაგახსენდათ, რომ მკვდრები არიან, ეს არის სათაურად გამოტანილი უკვე სტოპარდთან. მკვდრები არიან, ხო, იმიტომ რომ ვერ გაერკვნენ ესენიც რა არის და როგორ არის. ნუ ზართული პიესაა, ძალიან დიდი პიესაა. ძალიან მნიშვნელოვანი პიესაა მართლაც. ყველანაირი კუთხით.
ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ყველაზე და ყველაფერზე. საერთოდ იგივე ბორხესი ამბობს, რომ კაცობრიობა ყვება ორ ამბავს. ეს არის ზღვაში დაკარგული გემის ამბავი, რომელიც 10 წელიწადი ვერ აგნებს სახლს და ძიებებით არის დაკავებული ამ გზაში და მეორე ეს არის ჯვარცმული ღმერთის ამბავი. ანუ პირველ შემთხვევაში ის გულისხმობს ოდისეას და მეორე შემთხვევაში ის გულისხმობს ბუნებრივია ქრისტეს ჯვარცმას. და აი ამ პარადიგმაში, პირველ პარადიგმაში შეიძლება ჩვენ რაღაცერად ჩავსვათ ჰამლეტიც, ხო? აი როგორც ოდისეი ამ დაბრუნების დროს, სახლში დაბრუნების დროს ამ დიდ პროცესში ცდილობს, რომ ჭეშმარიტებები დაადგინოს და აღმოაჩინოს, ან კი რაღაცები დაკარგოს, აი ამ პარადიგმაში ჯდება რაღაცნაირად ჰამლეტიც, რომელიც ამაოდ ჩვენსავით ცდილობს გარკვევას. თუმცა ალბათ მაინც ჰამლეტი ბოლოს მაინც იბრუნებს თავის გულის წადილსაც აღწევს. რას? კლაუს შურისძიებას, სამართლიანობას აღადგენს ალბათ. არა, მე მგონია თავის პერმეტეული პერსონაჟი არ არის ახლა რომ შურისძიებებისთვის ეს მოხდება ყველაფერი რომ არა ჰამლეტი რომ კბდილი შემოვა როგორც მოსკოვის ჟანრის ჰამლეტის თანდევი მოვლენაა სიკვდილი ასე ჩანს ასე საინტერესო ასევე ნუ სიყვარულის გრძნობიერების სცენა მოკლედ და ფენომენი ზოგადად ნუ ჰამლეტი რო ქაოსური და რაღაც შინაგანად დაბნეული პერსონაჟია მაგაზე შევთანხმდით უბრალოდ როდესაც ეუბნება ოფელიას ასეთ ფრაზას მე თქვენ მიყვარდით ძალიან საინტერესოა იმიტომ რომ თვითონ პერსონაჟი როგორც ასეთი ანუ ჩემთვის ჩემი თვალით დანახულ ჰამლეტს არ გააჩნია სიყვარულის გრძნობაც და ეს მისთვის რამდენად რთულია მითუმეტეს შეყვარებული ქალისთვის ეს ამ ფრაზის მოსმენა თითქოს ერთი შეხედვით უბრალო ფრაზა მაგრამ ეს რა თქმა უნდა ჰამლეტისთვისაც რთულად სათქმელი იყო მაგრამ ერთი ესე ვთქვათ ერთი ხელის მოსმით ეუბნება ამ ფრაზს რომ მე თქვენ მიყვარდით და ამით ფაქტობრივად სიკვდილის წინაშე აყენებს მას როგორც გრძნობიერ პიროვნებას და თქვენი აზრი საინტერესო იქნება ამ საკითხთან დაკავშირებით ოფელიასთან მიმართებაში ну, ხო, ალბათ, არ ვიცი, რამდენი თვითონ რამდენად ღირს ეს სამყარო იმად, რომ ორ ადამიანს უყვარდეს ერთმანეთი და ამ ბედნიერებით საზრდოობდნენ, ჰამლეტს სწორედ ეს პრობლემა აქვს, სწორედ ეს პრობლემა აქვს, ის ართულის, რომ ეს სამყარო იმსახურებს მისი და ოფელიას სიყვარულს. იმიტომ რომ საერთოდ არც ღირს, უბრალოდ შეკითხვას სვამს, რამდენად ღირს საერთოდ რომ იყო ამ სამყაროში ყოფნა არ ყოფნა სწორედ ამას გულისხმობს ხო მოგეხსენებათ. მარი მახსენა აქ რომ ჰამლეტს არ გააჩნია სიყვარულის გრძნობა და საერთოდ არ უყვარდა. არ შემთხვევაში. არ ამგონია. მე მგონია რა ძალიან უყვარს. ძალიან უყვარს, მაგრამ ერთი ფაქტის შემდეგ ხდება უფრო სწორად იღებს იმ გადაწყვეტილებას რომ აღარ უყვარს და ეს ჩემი აზრით დედამისთანაა დაკავშირებული. იქიდან გამომდინარე, სწორედ მაგაზე მინდოდა ანუ ხაზგასმა კიდე რომ ანუ კი ამ შენ ამბობთეო რომ ის რაღაც მას უყვარდა, მაშინ თუ უყვარდა ამ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებდა. იმიტომ რომ საყვარელი ქალი ფაქტობრივად შეყვარებული ადამიანისთვის ეს რთულად ახსაქმელია რომ გეუბნებიან რომ მე თქვენ მიყვარდით. ჯერ ერთი რადგან მიყვარდით და მოუწოდებ რომ იგი წავიდეს, ფაქტობრივად კლავ მის პერსონაჟს, ხო? და რაც შეეხება ანუ ის თუ მას აქ თუ დედამისის თემა შემოდის, ანუ ფაქტობრივად გამოდის, რომ ოფელიასაც არ უყვარდა, რადგან დედამისი მანამდეც არსებობდა მასში. მან ხომ შურისძიება გადაწყვიტა და სხვა გზა რომ აღარ ჰქონდა, ანუ თავიდანვე განწირული იყო მათ სიყვარული. იმიტომ რომ თვითონ ოფელია სუსტი პიროვნებაც არის. მიუხედავად ამისა, მაინც ანუ ვერ დაიცავდა თავის სიყვარულს ოფელიაც და ჰამლეტიც ასევე მან სხვა გზა აირჩია, შურისძიება გადაწყვიტა, მისი ძმაც მოკლა, ანუ мама მისიც და ამ თლიანად ჩამოშორდა ოფელიას ამ გზით. მაგრამ ხო გაქვს ხსოვთ ეს საოცარი ფრაზა ჰამლეტის, როდესაც ოფელიას მარხავენ, რომ 40000 ძმის სიყვარულიც ვერ შეედრება ჩემ სიყვარულს, როგორც მე ოფელია მიყვარსო. ძალიან მაგარი სიტყვებია, რა. 40000 ძმა. ლაირს რო უბნება, ესე იგი ძალიან უყვარს. საერთოდ მე მგონი შექსპირის სტილი ეგეთი დრამატურგიაში აი თითქოს აი წყვილს არ ახარებს და ზოგადად მის ესეთი ეგეთი არ ახარა მართლა არც ერთი წყვილი ხო აი თითქოს მართლაც აი მოასწუნდა გარძოტელო და დესდემონა და
აი თითქოს აი რეალური სიყვარული ამ სამყაროში თითქოს მიუწვდომლად მიაჩნია. ეხა აი ძალიან ბევრი ჯერ ვფიქრია რომეო და ჯულიეტა ორივეს რო კლავს ხომ ისნებაზეა, მაგრამ ესე წყვეც თვითონ რაღაცნაირად და თქვენგან მაინტერესებს ესეთი რაღაც. ანუ როდესაც აი თეო მახსენა წეღან რო ანუ უახლოვდება როგორც აი განსაკუთრებული პიროვნება ჰამლეტ და საინტერესოც მაღალ იდეალებს წდება და უახლოვდება ღმერთს. აი ძალიან ბევრი განჩანს სხვათა შორის აი ლაერთან შეშებრძოლების დროს აი თითქოს სანამ ბრძოლა იწყება ეუბნება რომ მე შენ უკვე კპატიობ ყველაფერს და თუნდაც აი მლოცვის დროს როდესაც დააპირებს თითქოს მოკლას, მაგრამ იქ უკვე ანუ მორალური ისინი ძალიან ეზრდება და თითქოს აძლევს შანს რომ თვითონ უნდა რომ გამოსწორდეს და არა აი ძველახთქმისეული კბილი-კბილის წილ. ანუ რომ აღლდება, ამაზე რას ფიქრობთ? ბევრი რაღაც შეიძლება იფიქრო, უბრალოდ ნურთულია. რთულ შეკითხვებს ავთ და რთულ თემებს შელაპარაკობთ. ძალიან ისე სტრაფ-სტრაფად და ვერ ვასწრებ ფიქრს. ალბათ, არ ვიცი, რამდენად ეს არის საკუთარი თავის იდენტიფიკაცია. ანუ რაღაც ღვთაებრივ ელემენტთან ერთად მაღლდება ხო? არ ვიცი, ანუ რაღაცა ისეთი ზეკაცის იდეაა პრინციპში ჰამლეტში, ხო? ნუ, არ ვიცი, შეიძლება. ღმერთამდე მიდის თავისთვის და არა ზოგადად აღიარებული. ძალიან სერიოზული ამბებია. თვითონ თავისთვის. ხო, წეღან ახსენეს აქ მოკლედ სუსტი ადამიანი იყო ოფელიაო და ჩემთვის ანუ ძლიერი პიროვნება, ძლიერი როგორც ასეთი, თვითონ ტრაგედიაში არ არსებობს. ძლიერი გმირი, რადგან ყველა სუსტია საბოლოოდ, იმიტომ რომ ჯერ იმიტომ რომ ყველა კვდება, ხო? ყველა სიკვდილით ანუ ამთავრებს სიცოცხლეს და თან ხო გააჩნია როგორ კვდები. ანუ თვითონ კვლევა ვიღაცის მოკლედ და ამ შემდეგ თან ეს ახლობლებით მოკლედ და მოკლედ ის რომ ოფელია სუსტი პიროვნება ნამდვილად არის, მაგრამ ჰამლეტში ყველა პერსონაჟი სუსტია. ჰამლეტიც კი თავისი სუსტაებს ვერ გაურბის და მაგრამ ნუ როგორც იქცება რგუნავს ცილებსა და იქცეს ხო როგორც ერთ დრამატურგს აქვს დაწერილი ესეთი პაროდია. აი თქვენაც ვზანეთ რომ რომეო და ჯულიეტაში თუ სხვაგან შექსპირი ყოველთვის რაღაცა მაქსიმალურ ყველაზე ექსპრესიულ ფორმას მიმართავს ხოლმე გადაწყვეტილების, ხო? და შეუძლებელიც არის ალბათ, რომ 13 წლის ჯულიეტამ და 14 წლის რომეომ იცოცხლონ. ეს აი ჯერ კიდევ ესე ვიმეორებოდის უხდი არისტოტელედან მოყოლებული განსაზღვრება, თქვა, როდესაც ის ტრაგიკოსებზე საუბრობს, არის იმისა, რომ ტრაგიკოსი აჩვენებს პერსონაჟებს მათ ექსტრემალურ მდგომარეობაში. აი ექსტრემალურია ეს, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. ანუ მაქსიმალიზებულია ყველა ელემენტი. აი როგორც მედეას, აი ექსტრემალურ დროს მოუსწრებთ მას, ხომ ევრიპიდესთან. წინაპირობა კი არა, როგორც ჩამოვიდა კოლხეთიდან და რაკნა და რა აიეტი და ჰელიოსი და სხვადასხვა. არა, აი ექსტრემალური სიტუაცია. ჰამლეტთანაც ექსტრემალური სიტუაცია, რომეო და ჯულიეტაშიც ექსტრემალური. ექსტრემალურია გამოვალი მდგომარეობა და შეუძლებელია აქ ეს ამბავი, რომელიც სიყვარულზე და სიკვდილზე ასეთი ექსტრემალური არ იყოს. და არის ასეთი პაროდია, როდესაც ლორენცო მიუსწრებს ერთსაც და მეორეს. და ისინი შეუღლდებიან და ნუ საშინელი კრიზისებით ახსავსე მოსაწყენი ცხოვრება აქვს ბუნებრივი, იმიტომ რომ ძალიან ადრეული ქორწინებაა ესა. ამის შემდეგ ნუ სადღაც უკვე 20 წლის მერე ბუნებრივია რომეო დაიწყებს აქეთ იქით ყურებას და ესეც მოიწყენს ჯულიეტას, რომ აღარ იცის გართობა უნდა და რამდენი ბიჭია და რაღა ეშერჩა და დაიბნევიან ის ამ შობლებიც, ახალგაზრდები არიან ჯერ ამათმა შვილების გაზრდა არ იციან რომეო და ჯულიეტამ თვითონ. ნუ ქართული ამბავი რა. დაიბნევენ და საბოლოო ჯამში ცხადია რომეო გაიშეს ვიღაცა საყვარელს, ცოტა უფროს ქალს, ცოტა მწოდნე ქალს. ეს კლასიკური სტერეოტიპული ხო ცოტა კლიშეები. დაიშლება საშილად ეს ოჯახი, გათხოვდება მერე ჯულიეტაც, გაწვალდება ისიც. ნუ ასეთი ასე ხო, ასეთი საშილი. ხო, ნუ ეს ამას არის ეს ოსღოში ეს არის რომ ხო, ცხადია რომ რომეო და ჯულიეტა უნდა დასრულდეს ისე როგორც სრულდება. აი ამ სიყვარულის შეუძლებლობა, რომელიც ქმნის აპოთეოს, ხო, ძალიბნებების. კარგით, ამ მე მგონი ოპტიმიストურ ნოტაზე დავასრულოთ ახლა სიყვარულით. და მე მგონი ძალიან რთულია ახლა ბუნებრივია შექსპირზე და ჰამლეტზე საუბარი. მე მაინც მომავალში გისურვებდით რომ უფრო დიფერენციაცია მოახდინოთ განხილვის დროს ტექსტი. ისე დიდი რთული ტექსტი ეს, როგორც ჰამლეტი, იმიტომ რომ ახლა ჩვენ ბევრი რაღაცა დავახვავეთ ერთად. და ამიტომ ძალიან რთულია რომ რომელი მეერც მივყვეთ. ანუ ყველა ეს ასპექტი, რომელიც თქვენ ახსენეთ, არის ძალიან საინტერესო. და ყველა ეს ასპექტი იმსახურებს ძალიან კარგ ანალიზს, ფიქს და ვერსიფიცირებას. კიდე ვერ ვახსენეთ ბევრი, მაგრამ ეს უკვე არაუშავს შემდეგ გავაგზავნოთ ჩვენს შემდეგ გამოშვებაში. კარგად ვწანდებოდეთ.